საღამო მშვიდობისა ძვირფასო ონლაინ მაყურებლებო, კვლავ 5.35 ოქროს ბურთის სტუდიიდან მოგესალმებით და დღეს ერთად გავუძღვებით 2754 ტირაჟს. გეტყვით, დღევანდელი ჯეკპოტის თანხა რასაკვირველია, დღეს ერთია და შეადგენს 251,914 ლარს და გარდა ამისა ასევე მოტულობს მეორე საპრიზო კატეგორიის თანხაც, რომელმაც 41,000 ლარს გადააჭარბა და ახლა კი დროა მე ავმუშაოთ ჩვენი ლოტოტრონი, რათა გავათამაშოთ ეს სოლიდური თანხები. 3, 2 და 1. წარმატებები ყველას. ზუსტად ვიცი, რომ დღესაც ძალიან ბევრ თქვენგანს მივანიჭებთ მოგების სიხარულს და სანამ ჩამოვარდება პირველი ბურთი, მე კვლავ მინდა შეგახსენოთ, რომ თქვენ აუცილებლად უნდა გამოიწეროთ ჩვენი YouTube არხი, რათა ყოველდღიურად ადევნოთ თვალი ჩვენს გათამაშებებს და ახლა კი ვნახოთ, როგორ დავიწყებთ დღევანდელ კომბინაციას და გამოჩნდება თუ არა დღეს ოქროს ბურთი. მაშასე. პირველი ბურთი ცნობილია და ეს არის 26. ესე დავიწყეთ დღევანდელი კომბინაცია, იმედი მაქვს ეს რიცხვი არის შემოხაზული ჩვენს ბურთში, ამასობაში მეორე ბურთიც გამოჩნდა, მოემართება ჩვენსკენ. და ეს არის 23. 26 და 23, ვინც ჩვენი ერთგული მაყურებლები ხართ, იცით რომ მხოლოდ ორი რიცხვის დამთხვევის შემთხვევაში თქვენ ხდებით მეხუთე საფუძვე კატეგორიის მოგებული, ამასობაში მესამე ბურთიც გამოჩნდა და ეს არის 25. საინტერესო კომბინაცია გვაქვს ნამდვილად. გავიმეორებ 26, 23 და 25. მეოთხე ბურთიც გამოჩნდა და ეს არის 30. 26, 23, 25, 30 და მაშასე მეხუთე ბურთიც გამოჩნდა და ეს არის 32. ესე დავასრულებთ დღევანდელი კომბინაცია. ახლა კიდევ მე კიდევ ერთხელ გადავიმეორებ, თქვენ კი ყურადღებით გადამოწმეთ. დავიწყოთ. დღევანდელი გათამაშების პირველი რიცხვი არის 26, შემდეგ 23, 25, 30 და 32. ძალიან საინტერესო კომბინაცია გვაქვს და მანამ სანამ გამოჩნდება დღევანდელი შედეგები ეკრანზე, მე კიდევ ერთხელ მინდა შეგახსენოთ, რომ საქართველოს ეროვნული ლოტარეა თამაშობს ორ ჯეკპოტს, ერთი ჯეკპოტი თამაშდება ჩვენთან 5.35 ოქროს ბურთში და ჯეკპოტის თანხა შეადგენს 251,000 ლარზე მეტს და გარდა ამისა მეორე ჯეკპოტი თამაშდება ტირაჟიან ლოტო 642-ში, სადაც თამაშდება 700,000 ლარზე მეტი, ასე რომ მიჩქარეთ, ეწვიეთ ჩვენ საიტს loto.g, ან მთელი საქართველოს მასშტაბით შეიძინეთ ჩვენი ბილეთები და გახდით ჩვენი მრავალრიცხოვანი გუნდის წევრი და ახლა კი ჩვენი შედეგების დროა. შედეგებიც ეკრანზეა, მოგებული ბილეთების რაოდენობა შეადგენს 571-ს, გათამაშდა მეოთხე და მეხუთე საფუძვე კატეგორია. ვილოცავ ჩვენს მოგებულებს, მიხარია რომ დღეს ჩვენთან ერთად იყავით, ეს არის 5.35 ოქროს ბურთი, აქ იგებს ის, ვინც თამაშობს და ახლა კი დროა დაგემშვიდობოთ და გისურვებთ წარმატებები შემდეგ გათამაშებებში. ნახვამდის.